კიდევ ერთი გადაკიდებული ბურთი და ამჯერად კონცერტების ორგანიზებას აპირებდნენ ლელოელები ირაკლი ყიასაშვილ მამოიტანა ბურთი, მაგრამ ბურთი რატომღაც მერე გაგრძელებაზე ვერ მიიღეს და როგორც ყველა რაკი თავდება ჯიკების სასარგებლოდ. ხარაზიშვილის დარტყმა ამჯერად უნაკლო იყო და ანგარიში გაიხსნა. 3-0 დაწინაურდა გუნდი ჯიკები. მარჯვენა ფლანგიდანაც ივარგა ხარაზიშვილის ბიჭმა და ანგარიში გახდა 6-0. გორის ჯიკები დაწინაურდნენ. არც მეტი, არც ნაკლები, გორის ჯიკებმა თავისი მოედნიდან გადაწყვიტეს კარებში დარტყმა. ხაზია ხარაზიშვილი ასრულებს ამ დარტყმას. ძალიან საინტერესოა. პირველად არ აკეთებს ამას. დაარტყა. და ბწყინვალეთ შეასრულა ეს დარტყმა. მარჯვენა ფრთიდან ანგარიში გახდა 9-0. 9-ე ყულა თავის გუნდს მოუტანა რამაც ხარაზიშვილმა. ერთი აცდენილი ჯარიმა ალბათ გახსოვთ და არჩენი ყველა კარებში წავიდა. გორელები შეაგდებენ ბურთს. მოიგეს. მოიგეს, მაგრამ ლელომ ამჯერათაც ივარგა. ივარგა და თანაც როგორ ისე რომ იძულებული გახადა მეტ უკვე უკანა დაეხია პირველად და შემდეგ უკვე წამოდგარიყვნენ, რაც რაგში ჯარიმით ისჯება. ბარკალეემ დაარტყა გადასარევად და ანგარიში გახსნა და ის ნოლი უკვე წაიშალა ლელოს მყარეს ტაბლოზე. ეს ხელსაყრელი პოზიცია გადასარევად იქნა რეალიზებული და შემცირდა სხვაობა. ზვიად მაისურაძე 8 ნომერი. მწვრთნელი ლევან მაისურაძე და მიხეილ სულჯაშვილი მათ შემსაყურებია ფორნიკე გუჯიშვილი, მთავარია საჯი საბა აბულაშვილი და მიშა მასხარაშვილი. და გორის ჯიკები კაც ნაკლული არიან მოედანზე. ესე მოუწოდ ყოფნა ალბათ სავარაუდოდ კიდე 4-5. მიაწვა ისევ ლელოს შერკინება, მიაწვა ისინი უკვე უახლოვდებიან ჩარტის მოედანს. მაისურაძე აკონტროლებს ამ ბურთს და რა ის რაც მოსალოდნელი იყო, პირველი ლელო როგორც იქნა ვიხილეთ დღევანდელ მატჩში. ლელოს ავტორი გახლავთ შერკინების შემკვრელი ლელოს არაცნობის ზვიად მაისურაძე. ხონო ძნელი მისახვედრი არ იყო ეხლა რაც შეიძლებოდა მომხდარიყო. ანგარიში გახდა 19-9. ალბათ აკადემია გაძლებაზეა. აი მოიპოვა უპირატესობა, მოჯარიმის უპირატესობა არმიამ. აქ შეიძლება და ბურთი არც გამოეტანათ. და თავიდან მოეთხოვათ იმ შერკინებას, მაგრამ თუ დაკარგეს, ვიცით რომ დაბრუნდება ისევ იმ ადგილას ბურთი. აი ასეც ხდება. დაუვარდათ ბურთი წინ არმიელებს და ჯარიმა ისევ იმავე წერტილში სადაც წეღან დარღვევა მოხდა. აქ რაში ჭირდებოდა? აქ სტრაფად გათამაშება. აი თუ მე რაში ჭირდებოდა? როხვაძე საპასუხო ლელოს ავტორი ხდება არმიას შემადგენლობაში და ანგარიშ წვლის 12-5-ამდე. ბოჯარიმა გავიდა და 8 ქულამდე გაიზარდა სხვაობა. მაშინ უკვე ერთი რეზულტატური შეტევა, არანაირი, არც ლელო, არც ჯარიმა, არც არაფერი, არ ყოფნის არმიას და ასეც ხდება 15-7 ხდება, რაც არც შერკინება იქნება, არც დერეფანი. უბრალოდ გაათამაშებენ ბურთს და შეუტევენ, ასეც ხდება. მეკოკიშვილი თავისი მასის და ძალის ხარჯზე ცდილობს შეტრევას მეტოქის, მას ეხმარებიან თანაგუნდელები. რაღაცა 1 მეტრი რჩება ხაზამდე. იქვე აიღო კიდევ არმიელმა, შეუტია, კარგად დაუხტნენ.
ახამ თავარია რამდენად ძრაფად იქნება ეს სპორტი გასუფთავებული და რა მიმართულებით წავა და ლელო. ლელო გარდაუვალი იყო, ეს უკვე თავიდანვე ჩანდა, ისე გამოიყენეს ეს სიტუაცია არმიელებმა და კიდეზე დაამიწეს ბურთი. რის შემდეგაც ანგარიში უკვე ხდება 15-12. Yeah!